გახდით აჭარაში. დღევანდელ შეხვედრამდე წინსწრებით გვქონდა არაერთი შეხვედრა ხელმძღვანელობასთან, ბატონ არჩილ ხაბაძესთან შეხვედრა და მისი დავალებით შესრულებული. საკითხი მე მინდა გამოვყო სამი საკითხი. პირველი, გადაწყვეტილია რომ მედრესეს საკითხი შესყიდულია და გადაეცემა უახლოეს პერიოდში, თვის ბოლომდე მოხდება სამუფტო რეზიდენციის საქართველოს მუსულმანთა თემისთვის გადაცემა და მესამე საკითხი არსებული მეჩეთის ტერიტორიის შიდა ფართობის გაფართოება და დაახლოებით 500 კვადრატული ფართობის დამატებით მიცემა ამ შემთხვევაში საქართველოს დასავლეთ საქართველოს სამუფტოსთვის. ამაზე შეთანხმება არის მიღწეული, ბატონი პრემიერ-მინისტრის დავალება შესრულებულია და დანარჩენს უშუალოდ ეს მე მინდა მივესალმო ამ შემთხვევაში პატივცემულ სულიერ ლიდერებს მუსლიმური თემისას, მათი მხრიდან გამოიხატა მიმართვის საფუძველზე კეთილი ნება და ეს კიდევ ერთხელ იმის დემონსტრატივა გახლავთ, რომ სახელმწიფოსთან პარტნიორობისა და თანამშრომლობის საფუძველზე მუსლიმი თემი რელიგიის საკითხთა სახელმწიფოსთან და სააგენტოსთან და ამავე დროს ხელისუფლებასთან თანამშრომლობს. მე მადლობას გადავუხდი ბატონ პრემიერ-მინისტრს ირაკლი ღარიბაშვილს და მთელ სააგენტოს თანამშრომლებს, ბატონ ზადა ვაშახმაძეს. ასევე მადლობას გადავუხდი მთელ სახელმწიფოში მომუშავე საჯარო პირებს, რომლებიც გვიდგას ყველა ჩვენთაგანს გვერდით, უდგას მუსლიმ თემს გვერდით და ეტაპობრივად გვიგვარებს იმ დაგროვებულ პრობლემებს, რომლებიც ჩვენ გვაწუხებდა. იმედი გვაქვს, რომ ეს ურთიერთობა, კარგი ურთიერთობა გაგრძელდება ბოლომდის.